ისაფინანსებს ამერიკის შეერთებული შტატები. ესე იგი, მოძრაობა სირცხვილია, კმარა. ეს ნატა ფერაძე. ჯიუტია რაღაც ახალი ის. ხო, აი ხა მე ჯიუტი რო ახსენეთ, ხა ერთი ნახეთ ქართულ ცეკვას როგორ შეურაცხყოფენ ეს არარაობები ესენი. ესენი ვინ არიან საერთოდ, სად გაიზარდეთ? მე ამას აი ქვე რა გონიათ, აი გული მიკუდება ამდენი მოღალატე ქართველი და ამდენი მოღალატე, მაგრამ რა გასაკვირია ინექცია შეუყვანეს? მე დღეს რო ჩვენ მართლა განათლების სისტემაში მოწოდების სიმაღლეზე მყოფი ყავდეს ხელმძღვანელობა, დღეს უნივერსიტეტებში არის განგაში ზარი შემოსარყვენ. გუშინ რა მოხდა იცით თქვენ? არა, აბა მითხარით. პირველ კორპუსში, მეორე კორპუსში პრემიერ-მინისტრი იყო კობახიძე იქა. და შევირდნენ ეს ნაძირლები, ეს ჯიუტები და ვიღაცები. და იქ პროვოკაციები მოუწყეს, კაცი მივიდა ლექცია. მე არც პრემიერი, არც კობახიძის დამცველი ვარ და არც ელიზბარ ელიზბარაშვილი გამოაგდეს იმიდან, აუდიტორიდან შენ პროვი. კობახიძეს რუბლები დააყარეს. მე მაინტერესებს ამ ჯაბასამუშიას მინდა დაუსვა კითხვა. ჩვენ დროს კაცო იყო სტუდ ბილეთები. სტუდ ბილეთის გარეშე ვერავინ ვერ შევიდოდა იქ. ასე ვიყავით. ვერ გავიგე პრახადნოი დვორია თუ რა ხდება რა არის ეს. ან ის თუ ვინმე კიდე სტუდენტი არის, რატო პასუხი რატო არაგეს? ელიზბარ ერისბაშვილს რომ შეურაცხყოფა მიაყენეს, სიტყვიერი შეურაცხყოფა, რატო არ დაისაჯა ის ხალხი? ძალიან კობახიძეს რომ შეურაცხყოფა მიაყენეს, რატო არ დაისაჯა? ბიჭო, ლომჯარიას რო უთმობთ ამ აუდიტორიას, მაინტერესებს ეს ნინო ლომჯარიას და ელიზბარ ერისბაშვილზე ერთი სიტყვა არ დაცდენია ამ ჯაბა სამუშიას ქდმულს. კი, ჩვენ ყურადღებით ვაკეთებთ. ბიჭო, შენი პროფესორს შეურაცხყოფას რომ მიაყენენ, არ უნდა გააკეთო განცხადება, რომ ეს დასაგმობი არისო? მაგრამ რატო არ გააკეთა, იცით ეს? ჯაბა სამუშია არის, იყო საბჭოთა კავშირმა დაანგრია საქართველოს ისტორიკოსი. არა, ჯაბა სამუშია იყო ის კაცი, რომელმაც თქვა, რომ რუსეთზე მეტი დიდი ბოროტება საქართველოსთვის არავის გაუკეთებიო. და მე მაინტერესებს, ეხლა თურქეთმა საქართველოს ტერიტორიები დაუბრუნა? თუ თურქეთმა საქართველოსში ქრისტიანობა გაავრცელა, მაინტერესებს? და აი ეს არის შედეგი. ხა პრემიერ-მინისტრი არის დაუცველი და ეხლა პროფესორები ხმას ვეღარ იღებენ და ტელევიზორში იმიტომ არ გამოდიან, რომ მე იმათაც ესე არ გავუსწორდნენ. მაგრამ ეს იმის ბრალია, რომ სამუშიასნაირი ხალხი არის. ხო ან რომ სიტუაცია შეიცვალოს, ააფრიალებს იქ იმ პიდარასტების დროშას. აი ესეთი ხალხი რო ყავს უნივერსიტეტში, იმიტომ აი ჯიუტები, ეს ათასგვარი ენჯეუები. და ნახეთ ეხლა აი როგორ იქცევია და ჩვენ ქართულ ჩვენ ეროვნულ ცეკვას როგორ შეურაცხყოფენ? ნახეთ, ეს თითები უნდა გაიკეთოთ სხვაგან. ესე იგი, აი ეგ თითები, აი ესეთი მაგითითები უჩვენეთ ვინც ფულს გირიცხავ თქვენ. და ეს ხალხი იყო იქო ეხა მთავრობის სახლში. აი ეს სამარცვინო ხალხი, აი არ ვიცი გული აგერევა რა. ეს თაობა შექმნის რამე ღირებულს? აი ჯანდაბას ესენი არიან უციგნურები და მე გული მტკივა რომ ჯერ კიდევ შეიძლება რომ იცოდეთ ამ თაობის გადარჩენა. თუ შეიძლება საგანმანათლებლო პოლიტიკა, თუ შეიძლება ჩვენ ეს ხალხი, მე ამას რო ვლაპარაკობ აი ამ ადამიანებზე, ამას იმით კი არ ვლაპარაკობ რაღაცა გარკვეულწილად დაცინვით და რაღაცა სხვა ქვეგზნობები. ჩვენი ახალგაზრდობა უნდა ისედაც პატარა ერიკო ყავს. ჩვენ უნდა გადავარჩინოთ აი ეს შეცდენილი თაობა და ამისათვის სამუშიები კი არ უნდა იყვნენ უნივერსიტეტებში. და ისინი ერთადერთი უნივერსიტეტი საქართველოში არის ტექნიკური უნივერსიტეტი, ეგრეთ წოდებული გპი, რომელსაც ღირსეული რექტორი ყავს გურგენიძის სახით. აი მან ვერ მოიკიდეს ფეხი, დანარჩენი ყველგან მოიკიდეს ფეხი. და უნდა გავწმინდოთ ეს ნაძირლებისგან ეს უნივერსიტეტები. და რა იმას ლაპარაკობთ? აგერ ცნობილი ჩვენი მხატვარი კაცო ფეტვიაშვილი, რუსუდან ფეტვიაშვილი. არ ვიცი იცით რა არის? შეიძლება იყოს ძალიან მაგარი მხატვარი, ძალიან მაგარი მსახიობი, მაგრამ ხალხს არ უყვარდი. შეიძლება ესეთი, აი ეს ქალბატონი იყო სააკაშვილის, რომ გუნდრუკს უკმევდა. სააკაშვილის მეხოტპე იყო
დღეს არის კიდე და კიდე ამ სააკაშვილის ესე იგი მეხოტბე არის. სისხლით მორწყულ რუსთაველზე. არაკ ჩვენი ათ ქალბატონო რუსულ და ვის გვერდით გახართ თქვენ? შეიძლება კი ბატონო ამ ხელისუფლება არ მოგწონს თქვათ, მაგრამ ვის გვერდით გახართ? მოღალატეების გვერდით? რა მოგცათ ასეთი სააკაშვილმა რით მოგყიბლათ მაინტერესებს? რუსი რომლებიც ვერ ხვდები რა უნდა საერთოდ საქართველოსში და ნუ იმათ თუ უნდა და ისინი ესე დადიან მე არც ერთი ევროპელი აღარ დიდი ხანი უკვე აღარ მინახე მარტო რუსებს ხედავ. Germany, I love it. I love Tiflis. Where are you from? London, England. Holland. Yes, the Netherlands. Yeah. I'm from the Netherlands. Well, we're English but we live in Greece. Yes. Okay. Yes. We're sisters. France, United Kingdom, Romania, Moldova, London, Shetlandsky. Do you like Georgia? I love Georgia, yeah. ამიტომ ცოტა შეშფოთებული ვარ სიმართლე რომ ითქვას. მე არ ვიცი კონკრეტულად რაზე უნდა შევშოთდე ამ შემთხვევაში, მაგრამ ქვეცნობიერად ვგრძნობ ინტუიტიურად, რომ ეს არის შემაშფოთებელი. ისე იგი ეს ქალბატონი არის შეშფოთებული ამ რუსი ტურისტებით. იცით თუ არა თქვენ რომ პირველი ნამუშევრები მან თავის ადრეულ ასაკში რუსეთში ჰქონდა თავისი გამოფენები რომ მოაწყო ადრეულ ვერავინ ვერ უარყოფს რომ უდუაოდ ნიჭიერია და დიდი მხატვარია. ამას არავინ არ უარყოფს. მაგრამ რატო გეზიზღება მაინტერესებს ფაშისტი ხარ? ჩვენ ახლა კიდე ერთხელ მეორებ, მე არც ამერიკელი მეზიზღება, ხშირად აი ჩვენ რო ვლაპარაკობ დასავლეთს, ეს იმას კი არიშნავს რომ ჩვენ ეს ხალხი გეზიზღება. ჩვენ მათი ქვეყნე პოლიტიკა არ მოგწონს მათ ამ ქვეყნებს და ესე იგი ეს ხალი აღშფოთებულია რომ რუსები რატო დადიან და სიუჟეტიც იყო რომ რუსებიც დადიან და ევროპელებიც დადიან აქ და არ ვიცი აი რატო აქვს განათლებული ხალი რატო უნდა იყოს ფაშისტი მაინტერესებს? მართალი ბძანდება. ფაშისტი რატო უნდა იყოს? რა არიან? აი ხო ხედავთ. აი გაუგე, თან თელი თავისი რაღაცა კარიერული წისვლა და თავისი აღმასვლა რუსეთში დაიწყო. ონიას ჰქონდა ძალიან კარგი წინადადება რომ დადგმულიყო ესე იგი მიწაზე ფორთხავი ლევან ბერძენიშვილის ზეგლი, სადაც ყველა შეაფურთხებდა მას. სხვადასხვაგვარად ეგეთი ტრადიცია ყოფილა ჩინეთში, რომ აი ესეთი მოღალატეს ყველა აფურთხებს მას. და მე მინდა რომ აი ეს და ეს უნდა იყოს ერეკლე მეფეს მასთან, რა ქვია, ზეგთან ახლოს, იმიტომ რომ მან შეამკო ჩვენი სახელოვანი მეფე. ეს არარაობა, ეს ჩაფუშული ბაყაყი. ესე იგი, აი კაცი რომელიც აი კიდე ერთხელ მეორებ, კიდე ერთხელ ცხადყოფს ის რომ შეიძლება ციგნი კონდეს წაკითხული, მაგრამ იყო გაუნათლებელი. დიდი განსხვავებაა ნაკითხსა და განათლებულ ადამიანს შორის. აი მე მინდა ეს იცოდე, თორე ეხლა ჰიტლერს ძალიან ბევრი ციგნი ჰქონდა წაკითხული, მაგრამ ადამიანებს ხოცავდა და ტირანი იყო. ეს ის აი კაცი ეხლა ესეც მედროში არის აი ამ აგენტების კანონის წინააღმდეგ ერთ-ერთი. თუ ამ კანონპროექტს გაიტანენ, ჩათვალეთო საქართველოს არჩევნები აღარ ჩატარდება, იმიტომ რომ ის ორგანიზაციები, რომლებიც თურმე 20% ფინანსდებიან, მათ რიგებში აღმოჩნდება ნახევარი პოლიტიკური ისტებლიშმენტი, მთელი NGO სექტორი და სხვა, მოკლედ ვერავინ არჩევნებში მონაწილეობა ვერ უნდა მიიღოს და მარტო თვითონ უნდა იყვნენ. თუ ამ კანონპროექტს, ესე იგი რა, აი ლოგიკა რა არის? ესე იგი ვერაფერს ვერ იძახიან და რა არჩევნებში ვერ რაღაცას ბოდი, აი ერთი პუნქტი მაინც მითხარი რატო არ უნდა მივიღოთ ეს კანონი. და ხო იძახი თქვენ რომ რუსეთის აგენტები არის, ჩვენ ხო გვიწოდებენ მაგალითად რომ პრორუსები. რუსეთუმე. რუბლი კი არა გაზიანი წყალი არ დაულევინებია, ჩემთვის არავის იქიდან რუსეთში ვირო ვიყავი, ხო? რო იძახით ხო ამდენი აი რუსებით აივსო ეს ქვეყანა, რუსეთი რუსული მედია, პრორუსული მედია, პრორუსული პარტია, პრორუსული NGO-ები, აი მაშინ მოდი მივიღოთ ეს კანონი და გამომზეურდეს ვინ რას იღებს, ხო? რატო გეშინია ძმო, ვერ გავიგე. ქურც ხუდი ეწვისო, მივიღოთ ეს კანონი და დაგკიცეს და ჯერ ერთიც ის იმავდროულად კიდევ გრანტის მიღებაც არ არის ეს ერთმნიშვნელოვნად აქ ღალატი. შეიძლება ვიღაცა გრანტი მიიღოს, რაღაცა იყოს იმ დასავლეთში არის რაღაცა ფონდები, შეიძლება ვიღაცა ფინანსდებოდეს რაღაცა ეკოლოგიის მიმართულებით, გესმით? მე მაგალითად წლების მანძილზე ვიყავი ეკოლოგიური სამართლის ცენტრის დირექტორი. და რაღაცა გარკვეულწილად გრანტი ჰქონდა მიღებული ჩვენ ეკოლოგიის მიმართულებით. ერთი გრანტი იყო მარტო ეს.
მაგრამ ჩვენ სხვა სხვა ის მიმართულებით არ გვიმუშავი ეკოლოგიაში. რუსია შეგევსოთ მას. ხო რა მოხდებოდა? ანუ ეს იმას კი არ ნიშნავს, ვინც გრანტს იღებს, ყველა მოღალატეა და ის არის სამშო. უბრალოდ შენ უნდა შეავსოთ დეკლარაცია და უნდა აღნიშნო რომ მივიღე. არავინ არაბობს რომ ვინც გრანტს ღებულობს, ყველა წერია ქვეყნის. გესმით და ამათმა ესე დააყენეს საკითხი რომ აიო ჩვენ ჯერ აყენებენ ესე საკითხს რომ აი რატო არ რა დეკლარაცია შეავსეს რა რა ვინ